აქტუალურ თემაზე საუბარ ჩვენ როგორც დაკვირდით სტუმართან ერთად განვაგზობთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკის გენერალური დირექტორი ლევან რატიანი რომელიც უკვე გვერდება პირდაპირ ეთერში ბადო ლევან დილამშვიდობისა მოგესალმებით ჯობნათ მოგესალმებით თქვენ დამძანდით პირველ რიგში დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოხვედით ჩვენთან სტუმრად ამ გადატვირთულ გრაფიკში და აი ხა ჩვენ ერთად უყურებდით ამ რეპორტაჟს დიდი მადლობა თამარ ბუბაშვილს ასეთი საინტერესო მიმოხილვისთვის და ნახეთ რომ ბევრი ადამიანია განკურნებული კოვიდ ვირუსისგან საბედნიეროდ თუმცა აი რესპონდენტების გარკვეული ნაწილი ამბობდა რომ დაუშვით ვიღაცას ასთმა დაუტოვა კოვიდ-19-მა ვიღაცას ყნოსვის პრობლემები კიდევ აქვს და არ დაბრუნებულა. მე ვიცი რომ თქვენ აკვირდებით იმ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობას, რომლებიც თქვენ კლინიკაში მკურნალობდნენ, გამოჯანმრთელდნენ, შემდეგ გაწერეთ. აი პირველი კითხვა ასეთი გვექნება, მათი მდგომარეობა როგორ არის? ანუ სრულფასოვნად აღდგა მათი ჯანმრთელობა? როგორ გითხრათ, ჩვენ იცით რომ მე თვითონ რეანიმაციის გამხმძღვანელი ვარ და გავატარეთ 47 დისტრესიანი პაციენტი. როგორც ჩემო რადგანაც არ ვიცოდი, თქვა კორონავირუსი რა გართულებებს იძლეოდა ფილტვებში და ასე და ასე შემდეგ გავაკეთებდი თქვენ რადიოლოგი ხართ კომპიუტერული ტომოგრაფიის დინამიკაში. იყო რა თქმა უნდა ეგ დაზიანების ინდექსები მაღალი, მაგრამ როდესაც პაციენტები იწყებდნენ გამოჯამთელებას და უკვე SARS-CoV-2 მათთან მათ ორგანიზმში ელმინი და ანუ აღარ არსებობდა და კლინიკური სიმპტომატიკა არ უვლინდებოდათ, გაწერის დღეს ყველა მათგანს უკეთებდით ასევე კომპიუტერული ტომოგრაფიას. რო მე როგორც ჩვენი კლინიკის მაგალითზე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი თქვათ ის ნიშა, რომელიც უნდა დაეტოვებია, ანუ უარყოფითი ფიბროზი ასე და ასე შემდეგ იმ ეტაპზე იმ პაციენტებში არ ფიქსირდებოდა. ეს გაწერის დღეზე, თუმცა რა ხდება შემდგომ, უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში, მაგალითად ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ხომ არ მოუმართოთ რაიმე ჩივილით პაციენტს? არც ერთ პაციენტს ჩვენ დაახლოებით 300-მდე პაციენტი გავატარეთ, მათ შორის იყო ორსულები, ყავდა ახალშობილიც, არც ერთს არ მოუმართავს იმასთან დაკავშირებით, რომ SARS-CoV-2-მა რაღაც გართულება დაუტოვა. აი ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობდა, რომ დედას აღარ დაუბრუნდა 6-7 თვეა გემო და ყნოსვა. რას ნიშნავს ეს და დაუბრუნდება თუ არა? ამაზე ლაპარაკი პოსტფაქტუმ ძალიან ძნელია, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ არსებობს ხო დაავადებები და მეტანხმება ბატონიოთა, რომელიც რაღაც თავის გართულებს ტოვებს. ეს შეიძლება იყოს ქრონიკული გამოვლინება, დეფიციტი ამა თუ იმ სიმპტომატიკის, მაგრამ ახლა მან უნდა მიმართოს აუცილებლად ამასთან დაკავშირებით ინფექციონის განმეორები, ჩაიტაროს კვლევები და ალბათ დაადგება საშუალი, რა თქმა უნდა. ბატონ ლევან, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ახსენეთ, რომ ეს ვირუსი ეწავაო, რომ ვაქცინა არ დასჭირდება, ეს ორნაირად შეიძლება პრინციპში გავიგოთ. ერთის ხრო მალე წავა და მეორის ხრო ვაქცინას დაჭირდება ძალიან დიდი დრო. იმედის მომცემია თუ პესიმისტური განცხადება? არა, რა თქმა უნდა, ეს იმედის მომცემია, იმიტომ რომ რომ თქვენ იცით რომ ვაქცინას რომელსაც შეიძლება დავარქვათ ვაქცინა და ეს იყოს კაცობრიობის გადამრჩენი და ასე და ასე შემდეგ გარკვეული პერიოდი ჭირდება, ხო? ანუ სოფლიო მედიცინაში ცნობილია რომ ვაქცინების შექმნას დაახლოებით 3.5 წელი ჭირდება რომ შეიქმნას ვაქცინა, რომ გამართული ვაქცინა დაერქვას, მაგრამ დღევანდელი მონაცემებით ხო როგორც იძახიან რამოდენიმე წამყვანი სოფლიო წამყვანი ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტი უფრო სწრაფი ტესტით ვარაუდობენ რომ ზამთრისთვის ხო როგორც იძახიან 2021 წლის დასაწყისში იქნება, მაგრამ იმედია რომ არ დაგჭირდება ეს ვაქცინა. აი ეს მომენტი მაინტერესებს, რის საფუძველზე ამბობთ? უბრალოდ იმიტომ რომ თქვენ პოზიტიური ადამიანი ხართ და გვამშვიდებთ, თუ ამას ვინმე უკვე წერს ან ამბობს რომ შესაძლოა იმაზე უფრო ჩქარა დასრულდეს ეს პროცესი, ვიდრე რეალურად გონია? ბევრი მიმართულება არსებობს ხო და მეთანხმებით მედიცინაში მომხრეები და მოწინააღმდეგეები იცით რომ მიდგომა იყო SARS-CoV-2-ის გავრცელების შეკავების ორი მექანიზმის, ეს იყო ლიბერალური და კონსერვატორული და შვედეთის ერთ-ერთი მაგალითი წარმოადგენს სწორედ რომ შვედეთ მა მიუშვეს ასეთი ჯოგური გამართლა მან ბატონო ამ ეტაპზე როგორც ექიმი როგორც შეაფასებდი თქვენ შვედების მიდგომას ამ ეტაპზე როგორც მინდა გითხრათ რომ შვედების მაგალითმა გამართლა ხო იმიტომ გამართლა რომ მათ ისინი ყველაზე მყარად დგან ამ სოფლიოს წამყვან ქვეყნებს შორის დგან ამ მყარად იმიტომ რომ შვედების ფსიქოემოციური სტატუსი
ამ ეტაპზე ყველაზე ყარი შეიძლება იყოს ვიდრე სხვა კაცობრიობისაგან, იმიტომ რომ ისინი შეეჩვიონ თანაცხოვრება დაიწყეს ამ ვირუსთან. მართალია მათი ბიოლოგიური სტატუსი სხვა ადამიანების სტატუსისგან, სხვა გეოგრაფიული მდგომარეობის სტატუსისგან არ უნდა განსხვავდებოდეს, მაგრამ ისინი მაღალი ინტელექტუალური დონით გამოირჩევიან, როგორც ჩანს, იმიტომ რომ მათთვის წესი და კანონი აღმოჩნდა უმაღლესი. ანუ ყველა იმ პროტოკოლს, რომელიც მათმა ჯანდაცვის სისტემამ დადო, ემორჩილებოდნენ. მართალია შედეგი შეიძლება დადო ის, რომ თანაცხოვრება ისწავლეს და ადაპტირდნენ ამ ვირუსთან ერთად და აი ეს გამართლება შეიძლება ქონდეს. კარგით, აი ვირუსი რო წავა, ეს არგუმენტი მაინტერესებს. ეს არ იყო ჩემი იდეა, ვთქვათ, რამოდენიმე სტატია წავიკითხე მსოფლიო წამყვალ მეცნიერებში და რადგან ბევრი ვირუსოლოგი, მე არა ვარ ვირუსოლოგი, ვარ ერთ-ერთი რეანიმატოლოგი, მაგრამ საკმაოდ დამაინტერესა, ვთქვათ, ამ მიმართულებამ, იმიტომ რომ მასთან ბრძოლა მომიწია. და ბევრი მეცნიერი წერს, რომ რადგანაც ასეთი მაღალი ვირუს, ამ ვირუსს ახასიათებს ყველაზე მაღალი გავრცელება სამყაროში სხვა ვირუსებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ წელს არ ყოფილა თქვა და მეტაპზე მხოლოდ და მხოლოდ ცნება ეპიდემია და პანდემია, ეს უხსოვარ დროიდან არსებობდა, მას ჰქონდა ლოკალური მიმდინარეობები, ზოგი უფრო ფართო მასშტაბით, ზოგი უფრო მცირე მასშტაბით, მაგრამ ამ ვირუსმა სამყარო დაიპყრო. და ზოგი მიაწერს ამას, რომ რადგანაც ასეთი მასიური გავრცელება ახასიათებს ვირუსს, ის დაკარგავს თავის ბიოენერგეტიკას და საბედნიეროდ ელიმინირდება. აი ამის ბრალი ხო არ არის, ეხა შემდეგი შეკითხვაზე ალბათ თქვენ ნაწილობრივ უპასუხეთ, რომ რეკორდული მაჩვენებლები დაფიქსირდა ხო ბოლო დღეების განმავლობაში, როდესაც каранტინის დროს არ ქონდა ჩვენ დღეში 170 და 196 და ასე შემდეგ. თუმცა უმრავლესობა ამ შემთხვევების მიმდინარეობს მსუბუქად ან უსიმპტომოდ. ანუ მძიმე პაციენტებმა იკლო, რიცხვა მოიმატა, მაგრამ სიმძიმე მიკლო. აი ამას რას უკავშირებთ? ამის ბევრი რამოდენიმე ფაქტორი, მულტიფაქტორული შეიძლება ეს იყოს, მივაწეროთ, იმიტომ რომ პირველი, რომ როდესაც გაჩნდა თქვა SARS-CoV-2, ეგრეთ წოდებული ახალი კორონავირუსი 2019 წელს იდენტიფიცირდა, ეს თქვენ იცით, ჩინეთში არ არსებობდა თქვათ მანამდე სადიაგნოსტიკო კრიტერიუმები ამ ინფექციის, მაგრამ დღევანდელმა სამყარომ შექმნა ხო ეს არის PCR ტესტები და ასე და ასე შემდეგ, რომელიც იდენტიფიცირება ხორციელდება. სწორედ მასიურმა ტესტირებამ თქვათ შეიძლება გამოიწვიოს, გამოავლინოს ეს კლინიკური გამოვლინების გარეშე ვირუსის არსებობა ადამიანის ორგანიზმში. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ რაც ყველაზე მეტად გვახარებს ექიმებს, ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რუკაზე, სადაც ჩანს პანელზე, რომ იზრდება ინფიცირებულთა რიცხვი, მაგრამ საბედნიეროდ მცირდება ლეტალობა. ჩემი დაკვირვებით შესაძლოა ვთქვი, თუმცა ინფიცირებულთა რიცხვის ზრდასთან ერთად იზრდება ინფიცირებულთა რიცხვი ახალგაზრდებში. ასეა შედარებით გაახალგაზრდავდა ეს? არა, გაახალგაზრდავდა არა. ალბათ იდენტიფიცირება უფრო მეტად მოხდა ახალგაზრდების, ვინაიდან ჩვენ მასიურად იტესტება ესეთი ადამიანები, მასიურმა გატესტვამ შესაძლებელია გამოიწვიოს ვირუსის იდენტიფიცირება და სწორედ ეს არის რომ მაჩვენებელი აღნიშნულის. ბატონ ლევან, აუცილებლად უნდა კითხოთ, თქვენ ახსენეთ რომ ბევრი რამ წაიკითხეთ ამის შესახებ და რომ არ გეხსენებინათ ეს ფაქტია, რომ ყველაზე უშუალო კავშირი თქვენ გაქვთ ამ ადამიანებთან, აკვირდებით ამ ვირუს და იცით როგორ მიმდინარეობს ეს ვირუსი, რას ნიშნავს ეს ვირუსი და ასე შემდეგ. ჩინეთი ახსენეთ, არსებობს ორად გაყოფილი მოსაზრება. ერთის ხრი ადამიანები ამბობენ რომ საერთოდ კორონავირუსი არ არსებობს და უბრალოდ ძალი თქვათ ყუებენ და ვიცი ვკეტავენ და ასე შემდეგ, რასაც რა თქმა უნდა მე პირადად არ ვეთანხმები და მინდა რომ ეს მაყურებელმაც გაიგოს. მოსიე ეგეთი ხალხი არ ამარტო ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიოს და მეორე, რომლებიც ფიქრობენ რომ ეს არის ძალით შექმნილი ვირუსი, რომელიც ვიხმარამ ტერმინს შემოაგდეს ჩინეთიდან. რა არის რეალურად ეს ვირუსი? საიდან გაჩნდა? იმიტომ რომ ბევრი მითი და რეალობა მოვისმინეთ ამის შესახებ. ამ ვირუსს გახასიათებს ერთი რამ, რომ აბსოლუტურად არსებობდა მათ ოჯახში არის დაახლოებით 40 სახეობა ამ ვირუსის. იყო ვთქვათ ბევრი ვირუსები, რომელიც მიეკუთვნება კორონავირუსებს. ვერ გეტყვით ახლა ეს არის ხელოვნური, ეს არის ბიოლოგიური თუ ასე და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი ფაქტია რომ ეს ვირუსი არსებობს და ეს ვირუსი იძლევა დაავადებას, რასაც COVID-19 ქვია. ბატონ ლევან, აი ინფექციასთან დაკავშირებით, აი მე იმას ვუბრუნდები რომ შესაძლოა ის უფრო ადრე წავიდეს ვიდრე მედიცინას გონია. თქვენ ამბობდით რომ მისი გავრცელების არეალი იმდენად ხშირია რომ ნელ-ნელა იმუნიტეტს დაკარგავს, ესე ხეშად რომ ვთქვათ. დღეს ვირუსი ზუსტად ისეთივე ფორმის არის როგორც ეს ერთი წლის წინ,
ვიცოდით თუ რაღაც მუტაციები განიცადა, შერბილდა ან რაღაც. როგორ გითხრათ, როდესაც გაჩნდა სამყარო, გაჩნდა ორი ორგანიზმი, ეს არის მაკრო ადამიანის ორგანიზმი და მიკროორგანიზმები, ხო? მიკროორგანიზმები სულებზოდნენ ადამიანის ორგანიზმს დაევადებიათ. ხო, ახლაც იმ პერიოდში ცხოვრობთ ადამიანები, სადაც გაჩნდა ახალი კორონავირუსი, ეს SARS-CoV-2 წოდებული და ებრძვის ადამიანის ორგანიზმს იმის ზონ დაინფიცირდეს. აღნიშნულიდან გამომდინარე სამყაროს ახსოვს ასეთი ბევრი გამოცდილება, მაგრამ ყოველთვის იმარჯვებდა ადამიანის ორგანიზმს ერთი მექანიზმით, რომ ადამიანის ორგანიზმს უყალიბდებოდა იმუნიტეტი და ის მდგრადი ხდებოდა ამ არაცოცხალი ნაწილაკების მიერ წარმოშობილი დაავადებისათვის და ხო ყოველ დადგება ალბათ მომენტი, რომ ეს თანაცხოვრების ეტაპზე ადამიანის ორგანიზმში ჩამოყალიბდება იმუნიტეტი და აი ამ იმუნიტეტის შედეგად კაცობრიობა დაამარცხებს. ბატონო ლევან, ერთი ცნობილი სტრატეგოსი და ხედამთავარი ამბობდა, რომ სანამ მოწინააღმდეგეს კარგად არ შეისწავლი, მას არ უნდა ებრძოლოო, მაგრამ თქვენ შემთხვევაში თქვენ თან ებრძვით და თან სწავლობთ. რამე ახალი სიმპტომატიკა, კი ვთქვით ჩვენ რომ სუბუქად მიმდინარეობს, ანუ სიმპტომოთ, რამე ახალი სიმპტომი, რამე ახალი გართულება ხო არ გაჩნდა ახალ პაციენტებში? როგორ გითხრათ, ახალი სიმპტომატიკა არ გაჩენილა. ერთადერთი მინდა გითხრათ, რომ უფრო ჩვენ ამ ეტაპზე ვართ ჰიბრიდული კლინიკა, დაახლოებით ყავს 30-მდე ინფიცირებული პაციენტი და მაგიდან დაავადებული შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ 10, იმიტომ რომ რას ნიშნავს ხო ეს, როდესაც შემოდის პაციენტები უკვე SARS-CoV-2 ინფიცირებული, უტარდება თავიდან ბოლომდე სკრინინგ ტესტები, რომ გამოვარვინოთ არის თუ არა რამე პათოლოგია. საბედნიეროდ მინდა გითხრათ, რომ წინა პერიოდთან განსხვავებით დაავადებას გულისხმობ. არა, თანხლებთან მის გართულებას გართულებას. ეს არის პნევმონია, ეს არის თირკმლის პათოლოგია შეიძლება იყოს, ცენტრალური ნერვული სისტემა და ასე შემდეგ, მაგრამ ამ მცირე ნაწილს უვითარდება ესა და აღნიშნულიდან გამომდინარე, ისინი თქვენ თვით რომ შეიცვალა სახელმწიფო პროტოკოლი 5-დან 8 დღის განმავლობაში, როდესაც არის ასეთი პაციენტები დასკრინინგებული, მათ თუ არ უვლინდებათ არანაირი ორგანოს პათოლოგია, ისინი ტოვებენ კლინიკაზე და გადადიან კარანტინო სივრცეში მე-13 ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ. რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ მეტყვით, რომ არ არსებობს არც ერთი სამკურნალო საწამო საშუალება, რომელიც აღნიშნულ ვირუსზე ზემოქმედების საშუალებას გვაძლევს. ანუ მაშინ რატო ვლაპარაკობთ ხო ამას? მაგრამ მე გეტყვით არგუმენტს, რომ არსებობს ნოზოლოგიათა ნუსხა, სადაც დაავადებათა, სადაც არ არსებობს სამკურნალო საწამო საშუალება, რომელიც უშუალოდ მასზე მოქმედებს. ან ამიტომაც გაჩნდა და მეთანხმებით მედიცინაში მიმართულება, რასაც სიმპტომური თერაპია ქვია. და სწორედ ეს ნოზოლოგიათა დაავადებათა 80% შემთხვევაში ვახორციელებს სიმპტომურ კურნალობას, იმიტომ რომ ბევრ დაავადებებთან მიმართებაში არ გვაქვს მიზანმიმართული სამკურნალო საწამო საშუალება, მაგრამ მედიცინამ ამაზე გაიმარჯვა. და სწორედ ეს გვალაპარაკებს, რომ მე არ ვეთანხმები იმ ცნებას, რომ არ არსებობს და არ ვიცით რა არის SARS-CoV-2. აი ეს ყვილი მცნება სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, სამსაბედნიეროდ, იმიტომ რომ 8 თვეა, 9 თვეა მსოფლიოს მთელი წამყვანი ბიოტექნოლოგიის ინსტიტუტები, როგორც მედიცინის მიმართულებით, ასევე ბიოტექნოლოგიის მიმართულებით ამ ვირუსის შესახებ ყველაფერი შეისწავლეს. შეისწავლეს მისი სტრუქტურა, მისი გავრცელება, ამა თუ მეტაპზე რა გამოვლინებას იძლევა და ასე და ასე შემდეგ და სწორედ ეს გვაფიქრა ამ იმ ეტაპზე დგას უკვე სამყარო, რომ შექმნას ხო ვაქცინა. იმდღეს ტრამპიც გამოვიდა და თქვა, რომ რამოდენიმე კვირაში შეიქმნება, ასევე გერმანიის რამოდენიმე უნივერსიტეტში მიმდინარეობს. მაგრამ ყველაზე სწრაფად ოქსფორდის იქნება, როგორც ამბობენ. ხო, ვერ გეტყვით, ვისი იქნება, მთავარია რომ პროგნოზის გაკეთება რთულია. ვაქცინა იყოს იმ ისეთი სამკურნალო საწამო საშუალება, რომელიც იქნება ეფექტური და არა მავნე და აღნიშნულიდან გამომდინარე ალბათ რაღაცა შვილი დაადგება ამ ვირუსს. ბატონო ლევან, კიდევ ერთი მითქმა-მოთქმის საკითხი. ისრაელი არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც საყოველთაო კარანტინი მეორეჯერ გამოაცხადა COVID პანდემიის პირობებში, თუმცა მსოფლიოს თუ დავაკვირდებით, ისევე როგორც ევროპაში, ამერიკაში, ტენდენცია არის მატების კორონავირუსის ინფიცირებული პაციენტების. რა ხდება საქართველოში, იმიტომ რომ ხშირად გვესმის ხოლმე პრეტენზია გატარებული ზომების და ახლა ის რომ თქვათ მთავრობა არაფერს აღარ აკეთებს. ეს რა არის? ვეგუებით და მივდივართ, იმიტომ რომ ვიცით
ვიცნობთ უკვე ვირუსს და მოდი ყველა მოვიხადოთ. თუ რა ხდებოდა მაშინ და რა ხდება ახლა, იმიტომ რომ ადამიანების უმეტესობა ახლა უფრო პანიკაშია ვიდრე იყო. მე ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენმა სახელმწიფომ ყველაფერი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რასაც სარწყავთან ბრძოლა ქვია, ხო? მე ვახსენე ორი მიმართულება, თქვათ COVID ინფექციის ბრძოლასთან, ეს არის ლიბერალური და ეს არის მეორე ჩამკეტი სისტემა, სადაც საკარანტინო ღონისძიებებს ახორციელებდა ესა თუ ის ქვეყანა. რა თქვათ, რა მოიგო თქვათ იმ ქვეყნებმა, რომლებმაც ჩაკეტილ სისტემაში მიიღეს მონაწილეობა, მიიღეს ის, რომ ჯანდაცვის სისტემა მისწავლა ამ ვირუსის მართვა. თქვათ, მანამდე თუ არ ვიცოდით რა იყო ამ ვირუსის გავრცელების ბიოტექნოლოგია, რა იყო ამ ვირუსის ამა თუ იმ სიმპტომის მკურნალობა, თქვათ ისიც, რომ გაჩნდა წამალი, რომელსაც ქვიათქვათ დექსამეტაზე, რომელიც უნდა გამოგვიყენებია თურმე და არ ვიყენებით. ანუ იტალიის მაგალითმა ბევრმა საერთაშორისო სტატიამ დაგვანახა, თქვათ, შეცდომა კი არა, ცოდნის დეფიციტი ამ ვირუსთან ბრძოლასთან დაკავშირებით. და ჩვენმა ქვეყანამ განახორციელა ის, რომ სხვისი ქვეყნის მაგალითის გამოცდილებაზე მოგეხსენებათ, რომ ეს ძალიან დიდი პლუს წარმოადგენს, რომ შენ გადმოიტანო და შენ გადმოიტანო ისე, რომ ამა თუ იმ ეტაპზე იმან რო შეცდომა დაუშვა, შენ არ დაუშვა. და აღნიშნულიდან გამომდინარე, მე მიმაჩნია სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, რომ ის მასიური კარანტინი, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ყოდა, რომლის მომხრე, რა თქმა უნდა, ყველანი ვიყავით იმ საბჭოში მიმდინარე ექიმები, არსებული ექიმები წარმატებული იყო, იმიტომ რომ შეგვიძლია ეს რომ არაღნიშნოთ, ხო, ჩვენი ქართველი ექიმების და მედიკოსების წარმატებები. თქვენ დამეთანხმებით, რომ როდის ხარ, ხო, გამართული წელში იმ დროს ხარ, როდესაც გაგაჩნია განათლება, ხო? ანუ ცოდნა რა არის? ინფორმაცია. აღნიშნულიდან გამომდინარე, ჩვენ უამრავი ინფორმაცია მივიღებთ SARS-CoV-2-თან დაკავშირებით, რაც თქვათ მანამდე სხვა ქვეყნებისთვის არ იყო ცნობილი და ეს მე მგონი ახლა დიდი პლუს წარმოადგენს. აქვე მინდა გკითხოთ, ახლა უკვე ვითვლით დაახლოებით 150-160 200-მდე ინფიცირებული პაციენტია ყოველდღიურად. ამის მეათედი არ იყო ხოლმე ვთქვათ გაზაფხულზე. აი რომ ვუთხრათ მოსახლეობას, სადამდე შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად? რა მაჩვენებელი არის ის, სადაც შეგვიძლია უკვე ღელვა დაიწყოს მთავრობამაც, მოსახლეობამაც? ციფრა, მე არა ვარ ეპიდემიოლოგი, არც ინფექციონისტი, მაგრამ ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ ამ ეტაპზე ციფრის მატებას მნიშვნელობა არ გააჩნია. თავარია ქვეყანაში არ ყავდეს მძიმე პაციენტი და ნიეროთ კრიტიკული და მძიმე პაციენტი, როგორც ვიცი, სულ რამოდენიმეა, დაახლოებით 15-მდე, რომ ამ იმ მასშტაბში, თქვათ, რა მასშტაბი დღეს ვარ, გვაქვს ვირუსული ინფექციის გავრცელება. მართალია მეტყვიან, რომ ბევრი, ანუ თუ არსებობს პროგრესული ზრდა ინფექციის, ალბათობის თეორიით უფრო მეტად იზრდება მძიმე პაციენტების რიცხვი. კი ბატონო, ნამდვილად ასეა ეს, მაგრამ მეორე მომენტია, რომ მასიური ტესტირება, დამეთანხმებით, რომ მანამდე ჩვენ ქვეყანაში არ იყო. მხოლოდ და მხოლოდ უკეთებდით ტესტებს იმ პაციენტებს, რომლებსაც კონდატ კლინიკური ნიშნები გამოვლენილი. სხვა შემთხვევაში ტესტის ჩატარება, ხო, ან მოგზაურობის ისტორია უნდა ქონოდა და ან კლინიკური გამოვლენა უნდა ყოფილიყო. დღეს ეს არ ცერტკანოს არემორჩილება. მი ყველა აქვს თუ არა ადამიანს სიმპტომი, მას უკვე საერთო მასშტაბიანმა კვლევებმა გაზარდა ინფექციებიც და რაოდენობა. აუცილებლად უნდა კითხოთ, ძალიან საინტერესო სტატია წავიკითხე, თუ აღწდები კანადელების, მაგრამ აღნიშნულობა ახლა ამ ეტაპზე ამას, რომ ყველა ის ზომებიო, რასაც სახელმწიფო იღებს, ანუ ეს каранტინი, თვითიზოლაცია, კონტაქტების კვლევა, ეს ყველაფერი მიმართულია იქით, რომ ერთად არ დაავადდეს და უშოთ ერთი ქალაქის მოსახლეობა, თორე რეალურად ყველამ უნდა მოიხადოს ეს ვირუსი. რო ეთანხმებით ხოლმე? ეთანხმებით, იმიტომ რომ მე ხშირი კონტაქტი მაქვს საბედნიეროდ შვედ ეპიდემიოლოგებთან და ინფექციონ თითქმის ყოველდღიური და როდესაც ეს თქვი რომ დაავადება არის მოსახტელი, მაგ შემთხვევაში იცით რომ რაები დაიწყეს, ხო, ადამიანებმა, რომ საიდან მოიტანეს, ჩემს მიმართ რა რაღაც პირველი მეგავები შეყავნი ქვეყანაში, რომ ეს არის მოსახტელი დაავადება. ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ 30 მილიონმა დაინფიცირდა, ხო? ერთი მომენტი ინფექციურ დაავადებებს ახასიათებს ორი რამ. პირველი, ჩვენ შეიძლება ვიყოთ ინფიცირებული, მაგრამ არ ვიყოთ დაავადებული. ეს ცნება უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან, იმიტომ რომ ინფიცირება არ ნიშნავს დაავადების არსებობას. ხო, მაგრამ აბსოლუტურად ჯანმრთელიც არავინ არ არის, რომ მარტივად გადაიტანოს. კი ბატონო, მაგრამ ერთი მომენტია, როდესაც SARS-CoV-2 წამყვანი ბუმბერაზი, თქვათ, ვირუსოლოგები
იძახიან, რომ 80% შემთხვევაში შეიძლება ვიყოთ ინფიცირებული და არც ერთი კლინიკური ნიშანი არ ჰქონდეს გამოვლენილი. რა თქმა უნდა, ინფიცირება ცუდია, მაგრამ კარგი იმხრივ არის, რომ დაავადებულ და რიცხვი ნაკლები გვყავს, ხო? 20% დღესაც ნაწილდება, რომ 3.5 ამდე არის მაქსიმალური ციფრი კრიტიკული პაციენტების, დანარჩენი ნაწილდება საშუალო, მსუბუქი და მძიმე ფორმებად. შეშ ალბათ ისიც ამძაფრებს, რომ არ ვიცით რეალურად რა სტოვებს ეს COVID-19, ხო? რა იქნება 5 წლის მერე, 10 წლის მერე, თუნდაც ჯანმრთელ პაციენტში და განკურნებულში მერე რა ნიშნებს დატოვებს, ჩვენ ეს არ ვიცით. ხო, მეორე მომენტია, ხო, თუ ვირუსმა როგორც ბევრი წელს მომხრეც და მოწინააღმდეგე, როგორც რომ შეწყვიტა, ვთქვათ, ის ტოქსიურობა, რაც მას ახასიათებს, არ ვიცით, წოდებული ვირულენტობა. ბევრი არ აღიარებს ამას, ბევრი აღიარებს თავის მიმდევრები ყავს ამიდან გამომდინარე, რაც უფრო მეტი ძაღიან მოიხდის და გავრცელდება ვირუსი მის ვირულენტობას. ერთი კითხვა ბოლოს, წუთიც აღარ დაგვრჩა. აი ამ ეპიდემიოლოგიის, რაც ახლა არის, უბრალოდ თქვენ სამთავრობო კომისიასთან ხარ და ამიტომ ინფორმაცია გექნებათ. ამ ეპიდვითარების ფონზე დისტანციური სწავლება, რომელიც ახლა არის 1 ოქტომბრიდან გაუქმდება თუ არა? ვერ გეტყვით, ნამდვილად არ ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ COVID-19 ბრძოლაში, წარმატებას უსურვებთ ჩვენს მოსახლეობას ამ ბრძოლაში და რა თქმა უნდა, ნუ ჩვენ მაინც ვისურვებთ ნაკლებ ინფიცირებულ პაციენტს და ბევრ გამოჯამრთელებულს. რა თქმა უნდა, მაინც გვახსოვდეს ყოველს მთავარი რეკომენდაცია: პირბადე და სოციალური დისტანცირება. ხელების დაბანა ხშირად. ხელების დაბანა.